ეგ მეგე არ იყო რა მის ოჯახი რო დაგიკრია. აუ ლამის დამიგრია მართლა აბა რა იყო დილას. ხო იცი ჩავაგდე რა რაღაც რამოდენიმე ერთი ორი გაკვეთილი გაიგე და ტელეფონზე მომდის მესიჯი პატრონისგან რომ დათო სად დაიკარგე მეგის ენატრები წერია. მეგი კითხულობს, მეგი რატო დაივიწყე, მეგი მოწყენილია და ბიჭო თავი კითხულობს ამ ხო მოვიდა ეს ამ კითხულობს მეგიო და აჰა და გავიღვიძე და ცუდი სახეები აქვს რა გინდა ვინაა ბიჭო მეგი? <laughs> ვინ მეგი მეთქი? მეგი ენატრები. მეგი ვინ არისო შეუნამუსო და შეისედო და მეთქი მეგი ძაღლს ქვია ძაღლს არა ისა უკიტე ხა და გესრი ყველაფერ თავში რო ჭიქები რაღაცა ტელეფონი გაგიჩქე? ტელეფონი ჭიქები მოფრინავს თავში მოფრინავს ვიცი მეთქი მეგი ძაღლს ქვია გოგო. არ ვარ მე ის კაცი. არა ვარ მეთქი მეგი და კატი შენი დედა და მაგინებს და მე ეს რაღაცები და კაროჩე მაინც დაგიტკიცე მეთქი და როგორც იქ რა მოფრინავს და თან ვიცილებ თან იმას ურეკავ მეთქი მიშველე შენ დედა აფრიკებულო დამალეცა თავზე ყველაფერი ოჯახი მეკრე მეთქი რა ხდებაო რა ესე რომ მომწერე მეთქი დავალაპარაკე მერე რა თან უნდა დაელაპარაკე. ქვია მეგი ბოლო. ჩემ ძაღლს ქვიაო მეგი ქვიაო ქალბატონო რაღაცა ძლივს დავაჯერე სიმო ლამს ჩართო ვიდეო ჩავრთო მეგი დაუძახე ძლივს დაიჯერა ესე ოჯახი მეგრეო და ძალიან მაგარი ძაღლი იყო მე მახსოვს. მართლა მაგარი იყო მეგი იყო ძალიან ჭკვიანი ძაღლი რა აი ყველაფერი ესმოდა სიმო მაგრამ ოჯახი დამეგრია ის მეგი.